გაუმარჯოს მეორედ სალამი ხალხნო რა ფეხად ნახე ჩემი ღობის ვარდი კიდევ პატარა მაგრამ არა უშავს აი აქ ძივში უთესია სხვა ვარდი გიამაჩუქა ჩვენმა თანამშრომელმა იგივე ღობის ვარდია მაგრამ ამას ვარ აქვს საერთოდ სუნი უბრალოდ ბავშვობაში ქონდა ეს და ამის მელანქოლია მაქვს რო იტყვიან რა ეს ვარდი ალბათ სანამ მე ვიქნები სულ იქნება ჩემთან ერთად ხელა ყოფილა და სად ყოფილა შენ ძრალი ეს ავსვათ მაღლა ნენელა მაღლა ავიდეს ხო და ზუსტად ესეთი ღობის მაჩუქა ჩემმა თანამშრომელმა ოღონდ არის მელნისფერი და აქვს უმაგრესი სუნი რაღაცა ლიმნის რაღაცა ცოცხალი სუნი აქვს ამას არ აქვს საერთოდ ხო და გამიხარდა რომ იხარა მაგის ძირშია და ერთიანად გაიზრდებიან მე და ერთმანეთში გავუშვებ ლამაზად კოკი გამოვიყვანე და ზედ გადავაფარე პირსაწმინდი და ქანილაზეზის ჭამი ბიჭი როგორ მომენატრე რამდენი ხანი არ მინახე ხარ ასე არ ჩამიჯმუჯნი ხარ ჩემო სიხარული აბა გავახოთ ჩემი ბიჭი ვინ არის ჩემი სიხარული ვინ არის როგორ ახარ სიცოცხლე როგორ ახარ ჩემო პატარა ვინი ერთი მინუსია კოკის პატარა და კარგო ვერ ვეფერე აი მე ამან რა გააკეთა ნეტა იცოდეთ წეღან მართლა აღარ შემიძლია მამლისატანა მაგრაც უნდა ვცემო ჩემი მშვენიერება სად არის ჩემი სიხარული სად არის ჩემი სიხარული მოკლედ დილას პიონე ტრადიციულად რო ადგა ფანჯარა გააღო ეს ხო აქ არის ეს შევძრე ხო და ეს ფანჯარა გახსნა და მაგ მომენტში ვემზადებოდით წასასვლელად რა ანუ ბავშვებს გაუმზადე რაღაცეები აი ესენი მაქვს უასალაგებელი ჯვარულის რომელიც დათუნიას ეკეთა აი დათუნია ქარს გადაკიდებული აი მე ქათამო დაგკლავ გეფიცები ხო და ანუ ოთახში ვარ და მესმის კატის კნავილი და გამოველი და შიგნით იყო და მეთქი საიდან შემოხველი გოგო წადი ბავშვებს მიხედები გამოვა ცოტა ხანში რაღაცა საეჭოხმა შემომესმა და ისა მომიდა ჩემს ველაპარაკებოდი რა და უეჭველი მეთქი ამას ოთახში ყავ კუნტები და ივანეს ოთახში შეველი და ბალიშის ქვეშ შევეყვანია კუნტები და ეწვათ თან როგორ იცის იცი შეძრომა იცის აი რო წვებოდა ხოლმე სანამ დააჩენდა კუნტებს ვერ გაიგებდი რომ იქ რამე იწვა ქვეშ ძრება გადაფარებულ საწოლში ეხა ამან დაიყიულ ეხა ყურე მეორე დაიყივლებს რიგის მიხედვით არის აქ საერთოდ ჯერ პატარამ უნდა დაიყვიროს მე რამდენიმე წამში დიდმა უნდა იყაყანოს გამოვიყვანე ესე გამოვყარე და ჩაუსვი სანამ კარე ფანჯარა დავკეტე და შეველი ერთ ცალკე შიგნით შეყესი ძარც მე ვიყავი და ძარც ეხა ფანჯარა დავხურე და ივანეს ვთხარი არ გააღვა არაფრის დიდებით მე ვთხარი თორე კიდე შეიყვას მე ის შეუცვალე საფენი გადაუგდე ის რაზეც დაყარა და რაღაცა შეუცვალე სხვა დაუფინე რა შეკერილი მქონდა მაგათ ამათი ის სინთიფონი ყრია ფულეც ნაჭერი არის და ჩვენია წამოგორდა და აღარსა და აღარ წაიყვანდა რასაც ილო იცი იყო იცი რო არ თმევდი არ მაძლევდა ცოცხალი გავიკრუტებს ხო ესა ვერ წავედი მოკლედ მე სკოლაში იმიტომ რომ უკვე გამზადების პროცესში რო იყავით ივანეს გაუთოვესა ჩოხაბარბარემ არ მინდა უმერჩავით ანუ სურვილი იქნებოდა თუნდაც ჩაიცვათ ვისაც ქონდა რაღაცა ტრადიციული ისა რა და ყეთ ივარე წავიდა ჩოხით ბარბარე არა სანამ ნინო გამამზადე სანამ ის იყო ლაშსა გვიანდებოდა და ეხლა ჩემ გამზადებათ დიდი არაფერი არ უნდოდა მაგრამ ტრადიცია არ მინდოდა წავსულიყავ გადაიცო გაიქცე რა ეხლა თმებით სველი მქონდა ჯერ არ მქონდა გამშრალი და მეთქი წადით არა უშავრო და მე მაინც საჭველი გასაკეთებელია მეთქი რაღაცა და
ვიქნები რა და აღარ ვიჩქარ ერთ სიტყვით. ეხლა მაკარონი დავდო. მოიხარშა თუ შფალანგზე მაქვს გაშლილი, ხა რომ გაცივდება იმას ჩავაბრუნებ თვალში. ეს გაზის გახეხვა და გადმოსვლა თქვენც ეგ გაქვთ ხოლმე, ანუ როგორც კი გას გუში ხო გავხეხე რომ მოველიყო გულისავქენი რას ყველაფერი რა შეძლებს და გვარად რაც შემეძლო და გამეკეთებინა და არ არსებობს გაზი გავხეხო და რაღაცა არ გადმოვიყვანა იმ წუთას მაკარონის შემთხვევით დავაფარე და ისავქენი გადმოვიყვანე სრულიად. ვახერდეთ გამოსაწმენდი მაქვს. ხო ისევ გორგიაში წავიდეთ ოლაშამ რა და მანამდე მეთქი მორჩებით თან. აუ ხო ესა ერთი მესიჯი მომივიდა წეღან ოღონ დაფარული მესიჯი. ხო და ზოგადად არ ხსნი ხოლმე არ ხსნი რა პასუხს ვერ დაუბრუნებ მაგას რა და კომენტარებს და რეაქციას არ ვაკეთებ ხოლმე ეგეთ რაღაცებზე, იმიტომ რომ როდესაც ადამიანის პროფილი არ ჩანს, სახელი და გვარი არ ჩანს და რაღაცაზე გედავება და კონფლიქტში უნდა რომ შემოვიდეს, ეს არ უნდა მიიღო ნამდვილ ამბავად, რეალურ ამბავად, იმიტომ რომ ესე იგი მას არ აქვს იმისი რომ მოყვეს რა, ან დებატებში, ან საერთოდ საუბარში ჩაერთოს, იმიტომ რომ ეს დაფარულად უფრო დაცულად გზნობს თავს და არ არის სრულფასოვანი ადამიანი. არის ხოლმე მსგავსი შემთხვევები, მაგრამ საერთოდ არ ვამბობ ხოლმე და არის. მაგრამ ეხლა რატომღაც ჭკვის სასწავლებელი მესიჯივით მომივიდა, რომ გახსოვთ მე რომ თურქეთში რომ ერთ-ერთ ვიდეოში ხმელთაშუა ზღვა ვიცახე ხო გახსოვთ. ხმელთაშუა ზღვაზე უნდა გავიდეთ, ხმელთაშუა ზღვაზე და ვერ გაველით. მაგრამ მეორე დღეს გაველით. და ის ტერიტორია, რაზეც ვიყავით, სენზასი იყო, სასტუმროსი იყო რა, ანუ სხვას არ აქვს უფლება იმ ტერიტორიაზე სენზას ეკავა ეგ და სენზას დამსვენებლები მიდიოდნენ მარტო მანდ. იმიტომ რომ ის გვეკეთა. სენზას საშვი ეგრეთ წოდებოდა. ხო და ისაო დებილო თურქეთი და ხმელთაშუა ზღვაო, შავი ზღვა მაინც გეთქვაო. ეტყობა და ჯერ არ იყოს, ცოტა არ იყოს დავიბენი, იმიტომ რომ ვიცოდი სადაც მიდიოდი და ასე თუ ისე გეოგრაფიულად ვიცი სადაც არის და რა ტერიტორიაზე. შარშან რო ვიყავით, ის საერთოდ არაფერშუაში იყო ხმელთაშუა ზღვა, სტამბულის მხარეს ვიყავით და იქ შავი ზღვა იყო და ვიყავით კიდე ის პატარა ყურე, შავი ზღვა. გემით გადავიარეთ, ზედვე დიდი ავტობუსებით. უცბად შევწვი კაცო, დავიჯერებით კი რაღაცა ამერია, ეხლა მარტო დღეს და ხვალ დღეს და გუშინ ხوار იცი რაღაცა ელემენტარული იქთან თუ შავი ზღვა, აქეთ ხმელთაშუა ზღვა ხოა. თურქეთის ეს ტერიტორია უკავია, რომ მარტო დღეს და გუშინცი ხوار გისწავლია და რაღაცა შეიძლება ყველაფერი არის, მაგრამ ელემენტარული ხო იცი. კაცო და დამეიჭვა რა, მეთქი რამე შემეშალა და არა შეიძლება. აი სასაცილო იყო რა. ხო და ისა. პასუხს ვერ გასცემ იქ. პასუხსაც ხო გითხარით, არ უნდა გასცე ეგეთ ადამიანს, მაგრამ კაიეთში კი ჩამაგდო რომ მეთქი რაღაცა შემეშალა უეჭველი. რამდენი ხანია ვიცი რომ ესეა და რა არის. გადაიტანეს ხმელთაშუა ზღვას სადღაცას ისა რო იტყვე დაურუეს და სხვა გაწავიდა და იქ აღარ არის. სადაც მთელი ცხოვრება ვიცი. ხო და შევართლა აბუეტო. დებილოს არ გიწოდ. არ ეგ სიტყვა მაშინ და ვიცოდე. არა, რო ხარ ხო ვიცი, მაგრამ უნდა ჩანდე რა. ხო და ყველაზე კაი სასიამოვნო რა არის, იცი, როდესაც იცი ტერიტორიულად სად ახარ, სად ის მაშინ ძალიან მიყვარდა და აქამდეც ძალიან მიყვარდა მაპით ანუ ზედხედით დათვალიერება რაღაცეების რა და ჩემთვის მართლა ერთ-ერთი ჰობი არის, როდესაც წარმოიდგინეთ ეს Google Maps-ში შევდივარ ხოლმე და ზემოთა ედით საკუთარ სახლს ნახულობ, რაღაცა ადგილს ნახულობ. მაგალითად ბავშვობაში ძალიან დიდი დრო მაქვს გატარებული ვაზიანზე. რადგან იქ პაპა და ბაბო ცხოვრობდნენ არა სახლში, ეს იყო მატარებლის ვაგონი, რომელიც სახლად ჰქონდათ ნაქცეული და ანუ იმიტომ კი არა რომ აქ სახლი არ ჰქონდათ, არა.
Ყარაულად იყო ხოლმე იქ პაპა, ძალიან ბევრი კურდღლები, ძალიან ბევრი ძროხები, ცხვრები და რაღაცები ყავდათ მოკლედ გამოყენებითაც იყენებდნენ, თან ყარაულობდნენ, თან თავიანთი ყავდათ რაღაცეები. ქათმები ესეთი და ძალიან დიდ ტერიტორიაზე იყვნენ და ანუ იქ ჩავდიოდით ხოლმე სულ ყველანი. მე ისე მოხდა, რომ უკვე რომ გავიზარდნენ დიდები რომ ვიყავით იმ პერიოდში ქურდები მივიდნენ და დააყაჩაღეს. მოკლედ ძალიან ბევრი საქონელი ისაქნეს, პაპაც ძალიან დააზიანეს და მოკლედ იმის მოყოლებული იქ აღარ ყოფილა. და სულ მენატრებოდა ხოლმე ის ადგილი, ძალიან მენატრებოდა ხოლმე, სულ მიუხედავად იმისა, რომ აქვია, ანუ რაღაც არ გამოდიოდა ისე რომ მენახა და ძალიან მენატრებოდა ხოლმე, ძალიან დიდი სურვილი მქონდა, რომ ის ბავშვობის ტკბილი მოგონებები, სადაც ვიყავი და სადაც აი მე არ ვიცი, მთელი აი გული და სულით ისე დავუბრუნდებოდი, ისეთი კაი იყო. ის ტერიტორიები მენახა, ის ადგილები მენახა, იმ ხელა ბაღები ჰქონდა, ბაღჩა, აი არ ვიცი. და ეს ამ ტერიტორიაზე ვიყავით ხოლმე ამდენი შვილიშვილები მოფენილები, ერთად მივდიოდით ხოლმე, ან როგორ ვეტეოდით, მაგრამ ეგ არ გვაინტერესებდა, ერთად ვიწექით ყველი. ხო და ისა, როდესაც შესაძლებლობა მქონდა, რომ ეს ყველაფერი Google-ის მაპით მეპოვნა ის ტერიტორია და აღარ გამიჩნდა სურვილი იქ წასვლის, იმიტომ რომ ერთადერთი კედელი ღადგა. ანუ იქ იმ მოგონებებიდან არაფერი აღარ ადარჩენილი. ერთადერთი კედელია, რომელიც შესასვლელი ჭიშკრის გვერდზე იყო. და აი რაღაცა ისე მეტკინა ისე რომ რა იყოს. და ხო და რაზე მოვაყოლე რა ეხლა იქ რომ ძალიან მიყვარს რა ერთ სიტყვით ეგეთი რაღაცების დათვალიერება და ავდექი და მეთქი უნდა მოვძებნო სენსა. რა უნდა და ხა დაახლოებით ხო ვიცოდი ის ტერიტორია და ხო და იმ აბუეტსაც მინდა ვანახო რა, რომ სად არის ხმელთაშუა ზღვა და სად არის შავი ზღვა. ხო და თუ რაღაცის დაწერა გინდა ხოლმე სხვათა შორის როგორც მე ვარ გახსნილი პროფილით, ხო არიან რომ პროფილებს კეტავენ და არავის არ აქვს ნახვის უფლება გარდა მეგობრების და რაღაც. არა. მე არ მაქვს ეგეთი ისა, იმიტომ რომ ჯერ ის რომ უცხო შეკვეთები და რაღაცები რომ მოდის ხოლმე, მირჩევნია პროფილი მქონდეს გახსნილი. და არც რავი და სამართლით არაფერი არ მაქვს, ვისაც უნდა მოვიდეს ნახოს. ხო. ანუ არ მაქვს დახურული პროფილი და რატომ მოდიხარ დახურული მესიჯები? თან ზუსტად ვიცი რომ შენ არ იცოდი ეგ ამბავი. და კინაღა მართლა ეჭვი შემეპარა მე. მე მართლა აბუეც. ეს თუ კიდე რამე გინდა რომ ჭკვა კონდეს და მასწავლოს, წესით სახელი და გვარით უნდა იყო, რომ მე დავიმახსოვრო შენი ის, რომ აი შენ რაღაცაზე მიმითითე, მაგრამ დებილოთი არა. არა, ძალიან ისა მიმართვის კულტურა გაქვს დაბალი დონის. არა, დაბალი დონის არა, განულებული, მინუსებში გადასული. თან ადამიანს ეუბნევ ისეთ რაღაცას, რომელიც აზრზე არ ახარ საერთოდ. მარტო შავი ზღვა გაგიგია, ისიც იმაზე რუკაზე აქვს. მე ხო ფეხი მაინც აქვს ჯაყობილი, შეუყერო. აი, ეხლა ვიბლატავებ ხო. შავი ზღვა, თბილისის ზღვა, შავი ზღვა თუ არ მეყო ხმელთაშუას გადავედ. მართალი არ მიბანავია, მაგრამ ფეხები ხო დავისვეთ. საშინლად მარილიანი წყალი ყოფილა, არ ვიცი. სახეზე ხო შეესა და ხეხსა ხელები ხელ და ფეხები ხო დამისვეთ და აი სულ თეთრად გქონდა და ბავშვებმა რომლებაც გემოც გაიგეს ახლა წყალში რო ხარ ხო იცი? მაინც გინდა არ გინდა. ეს ბინძური წყალი გიყლაპება. გამოვიდა საშინელება იყო ეს რა მარილიანი, სხვა შორის შემეშიდა რომ ზოგადად ხო იციან ხოლმე რომ ჩვენც ქონდა ეგეთი შემთხვევა რომ ქობულეთში რომ რაღაცა ბავშვები რო გადაყლაპავენ ხოლმე რაღაცა ეხლა ენტეროვირუსივით ემართებათ ხოლმე. რამთრათ ეგ არ არის, მაგრამ კაი დღეც არ ადგებათ. ხო და ვიფიქრე რომ ეხლა ამ ბავშვებს კაი დღე არ დაადგებათ. მე ყველა გადარჩა. არავის არ მოვიდა. ანუ რაღაც ეგ პრობლემა არ წამოჭრილა, რომ იმიტომ რაღაცა რო ხდება ხოლმე, ძირითადად ხა მშობლებს სწავლები გვაქვს ხოლმე წაღებული ყველაფერი და კურნალობას ვეწევით ხოლმე მოკლედ. ხო და არავის დაუჩივლი არაფერი სხვათა შორის საერთოდ. არა და მეგონა რომ ეხა სულ ყველას კაი დღე ექნებოდა, მაგრამ არა გადარჩი. კარგად გადაიტანეს. აუ ხალხო როგორ მეწარება ნეტა იცოდეთ ჩვეულ ფორმაში და ჩვეულ რეჟიმში ჩადგომ. ელემენტარულია ეს მაგიდა ბოლომდე ვერ ავილაგებია.
ეს ლაშას ჭიქებია. ხო და ეს არ მოგეწონა მეთქი და რა თქმა უნდა სასმელი მინდოდა. უსვაშორის საზღვარზე გადამოველი. მოთი ერთ სარს ვიყიდი მეთქი კონიაკს. კი დასალევოთ არა დასადებად. აქ დაბლადეებს ხო. ძალიან იაფშიღიც. ხო და ანუ ის ჩანთები უკვე რომ გაძეძგილი მანქანაში რაღაცა და მეთქი ხლა ეს ხელთატარია სადმე უნდა. აი სრაგი სიამის კატა მინდა. მოშორდი მაგედან. წერა ყვითელი კატა დადიოდა, ეხა ის სიამის კატები ხო ის ეგ მოვიდა. ჩემი ბიჭი კატა არა ჩანს სად არის სად დაწანწალებს. აი მამალი კატის ის ჩვევა კიდე ეგ არის. დედაშვილები აქ ამყვა. ხო და მოკლედ ეს ყველაფერი მეზარება, აი, ყველაფერი მეზარება. აქ ცეკვის ფორმა მქონდა. ახლა ისინიც უნდა დავაბინაო. ხო და ახლა მეთქი გორგიაში წაველი ძალიან მაინდა რომ სანამ წავალთ ეს ყველაფერი დავალაგო, მაგრამ ახლა რომ უყურებ თავში არ ალაგდება. საერთოდ არ ალაგდება, საერთოდ ძრას არ აშვრება. ოთახის ფლოსტებს ბარბარეს დაუტოვებ. იქ სასტუმროში იმიტომ რომ თბილები აქვს ახლა და კროქსებს შევინახავ, იონეს კროქსებსაც შევინახავ. ჩემთეთ ფლოსტებს რომლებიც სასტუმროში მეცვა შევინახავ, იმიტომ რომ ეგეთები მაქვს ახლა. 9 წელი გამოვიყო არ მინდა. მაგრამ მეზარება ხარ. ისე ვიქნი. ხო, ერთიც უნდა ვთქვა, ისა ნანუშკიმ დაბლოკა ეს ადამიანი, პისტი და დიანი თუ რა ვიცი როგორ ახალ, აღარ მახსოვს, მაგრამ აუ შეგნებულად არ გბლოკავ რა, იცი რატო? მაინტერესებს რა ვითომ შენი ხუმრობები არა, შენი ადამიანობა. სადამდე შეიძლება წაბილწო შენვე. მართლა მაინტერესებს. ადამიანს აინტერესებდა რომ არა ჯერ ის რომ მოეწონა კიდე კაია. ანუ დათვი რო შეკერე კაია, მაგრამ შენ რატო გაცვიე და შენ რაც დარბი ხარ. არა და მაგისთვის შევკერე რომ იქ ჩამეტანა და სასტუმროს ფლობელს ზეინაბისთვის ჩამეცმინო. სხვათა შორის ზუსტად ზეინაბმა გადაიღო დათუნიასთან სელფი. და მოვძებნო ერთი მაგისი გვერდი და შევიდე და ვნახო. ხო ანუ ვერ გაუგია რა ადამიანს რა უნდა ჩემთან და ჩემგან. ნანუშკისთანაც ხო მიბლოკა ნანუშკი. აი მე განა იმიტომ არ გბლოკავ რომ ვაიმე და რაღაც. არა რა ვაიმე. აი მართლა ადამიანურად მაინტერესებს სადამდე წავა შენი ეგრეთ წოდებული ვითომ ცინიზმი. არ გეგონოს რომ რამეს მიშავებ. და შენ მაგისთვის ხარ. არა, აი ხა მართლა მაინტერესებს. საერთოდ არ მიშავებ, იმიტომ რომ უყურებ, ეგ ჩემთვის ხეირია. რო არ უყურებდე, აზრს ვერ გამოიტანდი და ვერც დამიწერდი, ხო? უყურე ძალიანაც მოგეწონა, მაგრამ ეხლა რომ მოგეწონა, მაგას ხო არ დაწერდი არა. კი დაწერე, კაიაო, მაგრამ აი შენ რატო გაცვია? ვაი, ხო, ეხლა იმას მოვძებნი, ვანახებ იმას, ხმელთაშუა ზღვა სად არის. და ვიდეოს ბოლოს დავუდებ, რომ ის ამის მერე ვიღაცა რაღაცას იტყვის, არ შიგარ ჩაუხტეს, რომ სად არის და არ არის და რაებს იგონებ და რაღაცა ეგეთი. ხო და ეხლა სახელი და გვარით არ ვიცი, მაგრამ როგორც შენ მომმართე, ისე ორმაგად მოგმართავ. დებილო. აი ამ ვიდეოს ბოლოსში შეგიძლია ჩაუჯდე კარგად და ნახო. კაი? კაი. დავიდი ეხლა მაკაროს ჩავაბრუნებ ქვაფში. გას მოვასუფთავებ და თუ ნერვი მეყო რაღაცებს მივალაგებ, თუ არ დავიჯდები ეს. და სახში რომ მოვლენ, საქმიანი ერით დავხვდები. კარგად. ნუ მოკლედ დავიწყოთ მოძებნა ხმელთაშუა ზღვის, რომ ამ ძვირფას დებილს ვანახოთ. მოკლედ აი ესე ამოვაბრუნებ. ესე იყოს. ეს არის ჩემი სახლი, სადაც ვარ, ნახე? აი აქ, მარტყოფი, ნახე რა ხელასოები წერია, აი ნახე მარტყოფი. მარტყოფი ნახე რამხელა ჩემი ლამაზი სოფელი. და აი მე ვცხოვრობ აი აქ. აი აქ.
ესაა ჩემი სახლი. ეხლა ეზოში აჩვენებს რატომღაც, მაგრამ არა, სადღაც პლოშადკაზე ვარ. მოკლედ გამოვედით სახლიდან. და ეს პაწაწინა საქართველოს დავტოვოთ. ხო, ეს ბატისთვის გასაგებენაზე რო ვთქვათ, ეს არის შავი ზღვა. ეს არის შავი ზღვის და საქართველოს საზღვარი. ბათუმიდან გაგრის ჩათვლით სოჭი. მოკლედ კიდე შეგვიძლია გადმოვიდეთ რაც ქართულ ტერიტორიას ეკუთვნოდა, მაგრამ კაი. ნუ მოკლედ სახლიდან წავედით და მივედით თურქეთში. ეს არის სტამბული, სადაც ჩარშან ვიყავით და სადაც ვიყავით შავ ზღვაში. ეს არის აბუეტო შავი ზღვა. შავ ზღვაზე ვიყავით. ეს. და წელს ვიყავით ანტალიაში. აი ანტალია როს წერია მან. აი აქ. და აი ეს საზღვარი სულ არის ხმელთაშუა ზღვა. ეხლა ვნახოთ სად არის ის ტერიტორია, სადაც ვიყავით ჩვენ. გავადიდოთ. ყველაზე ადვილი იყო, როდესაც ჩამოუყევი ესე და ვიპოვე ის ტერიტორია, სადაც ჩვენ ვიყავით. სადაც ჩვენ გქონდა სასტუმრო და რომელ სასტუმროსაც იქ გქონდა პლაჟი. ნახეთ, აი ეს ყველაფერი არის სათითაო სასტუმროს პლაჟები. სხვადასხვა სასტუმროს ეკუთვნის ეს ყველაფერი. ეხლა მოვძებნოთ ჩვენ სასტუმრო სენზა და იმისი პლაჟი. ეკუთვნის თუ არა ხმელთაშუა ზღვას. მოკლედ, ეხლა მოვძებნოთ სენზა. ეს ციცილად აღნიშნული სასტუმრო არის ჩვენი სასტუმრო. შეხედეთ სენზა. აურა მაგარია. ვისა მომინდა ყოფნა. ეს არის სენზა. სენზადან რო წამოვედით ფეხით. ძალიან პატარა ტერიტორია და აი ეს ჩატეხილი ხიდივით რო არის, ეს არის სენზას საკუთრებაში. აი ეს პლაჟი არის სრულიად სენზას ადგილი და იქ მრგვალად რო ჩანს კიდე ეს აქეთ მიყოლებაზე, მანდ არის ბურგერ ბარი და ჩვეულები როგორც სასტუმროში, ისე აქ ჩვეულები ყველაფერი იყო უფასო. წვენები, ლუდი, სულ ყველაფერი აბსოლუტურად, რაც კი სასტუმროში იყო, აქაც იყო ესეთი პიცა და ესეთი სწრაფი კვების სიტუაცია. მოკლედ, თუ მე ვწდები, მაშინ კარგად დააკვირდი. ახლა მოკლედ ამ სასტუმროდან მივდიოდით აი ამ პლაჟზე. ეხლა მას გავადიდებ, უბრალოდ დავაპატარებ, ზემოდან დავხედოთ ისე და ვნახოთ, რომელია ეს შავი ზღვა თუ ხმელთაშუა ზღვა. აბა აბუეტო, ხა შენ დახედე. და ამის მერე სანამ ვინმეს რამეს ასწავლე, გირჩევნია, რომ გეოგრაფიის წიგნი თუ არა მსგავსი მაპი გამოიყენო, უფრო თვალსაჩინოთ და იქნებ გაერთო კიდეც რა, რომ სხვის ჭკვის სწავლება შეეშვა. ასე რომ პაკა-პაკა.